იცი რა. ა? ერთი სხვა მოვასწრო, სანამ შენიქვარი მოვა. აუ, კარგი რა, მე სხვა ადამიანი ვარ, არა სუმოსტრაფაზე როგორ უნდა ვიყო, კაცო რა? აი, მე შეიძლება ერთხელ მეც ვისიამოვნო. ჰა? მე სხვა ადამიანი ვარ, არა? რა ვიცი, იმ დროს დაგვადგება ხოლმე შენიქმარი, როცა უდრო, აა, მოიფიქრე. მრავალფეროვნებისთვის. ჰა. ცეცხლოვანი პანტერა ვიშლები. ნო, ცეცხლოვანი. კაი გაჩერდი. საწყალი გველი? მაიცა, რამე ისეთ მოიფიქრე, აბა სხვანე. ოო. მიდი, აბა რამე ისეთ ენერგიული გამიკეთე აიქიდან, შორიდან შემახელე, მიდი. ორანგუტანი. აჰა, კარგია. ვაიმე ღმერთო მიშველე, ხა სასწრაფოდ რამე ისეთი უნდა მოვიფიქროთ. ვაიმე მიშველე, სწრაფად, შეშინებული ურწყილი. შეშინებული ურწყილი, შენ გიჟი ხო? სწრაფად. რატო? რა, ჩემი ქმარი მოვიდა, ხა ახტი, გდახტი და გადახტი სადმე დროზე. შეშინებული. შეშინებული, ძიცხობენ, მოსვან შობენ. შობენ დაღოშე, გაიგე სათავო. მომდივარ, რა გაყვირებ? გაიგე, ხალო, შობენ დაღლი, ესე საფთახურიდან მომედი, ხო ვიცი? საფთახურში რა ხდება და როგორ ხდება რა? რა მაყვირებს? დაღლილი მომედი, კაცი, აღარ შემილია, ბიჭოს კაცო. მუშაობ, იქ იმას ჩაუჭერი, იმას ჩაურდე, კაბელი გადა იმას ქენი. კარგი, რა მართლა, ის კი არ არის, კაცო. ადამიანი ვარ მეც, არა? ბიჭოს უყურებ ამას შენ, კაცო. უნდა მუსო ეს. არა, რამდენი მრიცხველი უნდა ჩავრდო, კაცო, ვერ გავიგე. აღარ შემილია ამათი მათხოვრები ესე, კაცო, რა? დაიღალე, ეხლა დავიღალია, დავიღალე, ბარ დავიღალე. ადი იქ ჩაჭერი იქ, ციბრუტივით მატრიალეს, კაცო. მართლა? უნამუშოები ეგენი, მართლა. კი, რას უწნებს? ხოთა შორის მეც ძალიან ბევრი ვიტრიალე დღეს, რა. სად ვიტრიალე? რა ვიტრიალე? რასად ვიტრიალე? სა? ხო. სად ვიტრიალე და ჯერ ვიტრიალე სამზარეულოში? ხო, მერე. მერე ვიტრიალე მისაღებო თახში. მერე ვიტრიალე საძინებელში. ჯერ ერთხელ ვიტრიალე, ორჯერ ვიტრიალე, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ. საძინებელში? ხო. სამზარეულოში ვიტრიალე? ხო. ვიტრიალე. კი. სადი ეხლა მიდი და საჭმელი მომიტანე, მატანე ბაჭამე რაღაცა, კაცო. რა საჭმელი უნდა მოგიტანო? რა საჭმელი მომიტანო? სამსახურიდან მოვედი, კაცო. ხო, მაგრამ შობელ ძაღლიო. ის არაფერი. სად არის საჭმელი? სად არის? არ გამიკეთებია საჭმელი. არ გაგიკეთებია? არა. რა საკეთები? მთელ დღე რა გააკეთე? რა გააკეთე, რა მიკეთე? რა გააკეთე სამზარეულოში? ხო, რა გააკეთე? გითხრა რა გავაკეთე? რა გააკეთე, მითხარი, ხო, მითხარი. რა? რა გააკეთე, ხალო, მითხარი, ხა ნერვები. ჭურჭელი დამრეცხე, ჭურჭელი. ჭურჭელი დამრეცხე. ეს რა არის? შე, რამე შეხوارი ნუ რა არის ეს მითხარი? შაპანური, რა საიდან მოვიდა? შეთვის მომამზადე. ვისთვის? სამთრისთვის მომხუფე. სამთრისთვის მომხუფე? ხო. ვისა რა ქვია? ჩადე ბანკში. ბანკებში დავხუფე, ესე კარგა და აი ეს ჩემო სიხარულე. ივარ გახუფება მე რომ მოვიტანე, ივარ გა? გასასინჯად დაგიწყო. დალიმი არ მომატყოდა, კარგი ხუფიაო. კი, კარგია. წელს კარგი, კარგები გამოდგა, კი. ნანის რომ გთხოვა მიეცი ის ხუფები. ნანის მიეც, მაგრამ ნანის არ გამოადგა. რატო? ხო რა უფეთკდა ისე შაშატელივით? კი. გიჟე თავის ბრალი ასპირის არ უშება და უფეთკდება, აბა რა იქნება? ნახო ერთი როგორია. კარგია ხო იცი შენ? კარგი გამოსულა. ცოტა რაღაცა კი აკლია. კარგია ხო. აი გობოხარ, ყოჩახ მაშინ, მოდი ჩაგეხუტო აბა. ისა მოიცა ერთი წამი. რა მოიცა? დაღლილი იქნები ხა წედი და ისე. დაღლილი ვარ, მაგრამ ჩა ერთი წამი დამაცადებ ისა. ტელევიზორს ჩაუჯექი ახალი ამბები იქნება. კურიერი დაიწყებოდა. კურიერი დაიწყე, კურიერი ჯერ ადრია, კაცო, გვიან იწყება კურიერი. მოდი დაიწყებოდა. ჩაგეხუტო კაცო, მოდი კურიერი. ой, მე კურიერი დაიწყო, მე იმას ვიძამ, ჩაგეხუტები. ისა, მიდი შენ მანადებო მიმზადე, მე უყურვედი რა ხდება. შენ ნორმალური. შენი დანდანდა, იმის დანდანდა. ნორმალური ხა, ჩაიცი ხა და წათია. გადი თავიდან შარვალ მომეც. რა შარვალი? შარვალი მომეც, მიდი უშენ. სად არის შენ შარვალი? მე რა შეხვალ კაცვი. ბიჭო, შეჯი შიგნით არ გამოვიდეს. შარვალი მომიტანე ხო? რა ფერისტე? კურიერი, რა კურიერი? ჯერ რეკლამა არ არის მორჩენილი, გაიგეთ? ქუდი არ არის მორჩენილი, რეკლამა გაუშვეს. არა უშვეს, დაჭიქი დაიცვენე, აბას მოგიტან. უშვეს, დერეგა ნერვები მაქვს, კაც მოშენი და აქ იმას შვებიან რა. ჰე. ტელეფონი რა არის? ტელეფონი გირეკავს? მე? ხო თხმარ შენ ტელეფონს. არა, რა ტელეფონი ისა? აბა საიდან არის? მოგესმა ეთყობა დაღლილი. ა, მომისმა შე. მოიცა, კიდევ რეკავს, კაცო. კაცო, ტელეფონი რეკავს საიდანღაც? საიდან? იქიდან, იქიდან. საიდან რეკავს? ტელევიზორში აიტყობა, ტელევიზორში. მოიცა, რეკავს, კაცო, სადღაცა? არა, რეკავს, გეჩვენება ადამიანო, რა ვიცი? გეჩვენება, თო? თო კარგი, რა ვიცი, ეთყობა დავიღალე მართლა, რა არ ვიცი რა. საიდან მეჩვენება რა?
კარგად ვარ, კარგად, შენი ყურადღებიანი დედა დროს მივე. მოდი, ფეტელი არ უნდა გამოთო. ვიბროზე გამო, გადაგვანი. ვიბროზე ყავ და არის გამოდიხო დროს და წადიათ, ან როგორც გინდა არ ვიცი მე. გავაკეთე. საჯან და ماشიდო. შედი დროს. ამას რო კითხო შენ, გაიგე? ამას რო კითხო. ვითომ? ამას რო კითხო, ვითომ ის არის? მიდი, 3%-იანი ბარიერი თუ ვერ იმასკა და ის თუ ვერ იმასკა, ეგ მაგას იზამს, მაგას გააკეთებს კაცო? ვეკავს მართლა მირები. ალო. ხო, ნორდალ. ხო, ვიყავი ჩავთე მეოთხე. მესამეში არა კაცო, კიდე გამლახავენ იქ. ისა, რა ქვია? ხო, ჩაგაწერინებ, ვოიცა, ნორდალ, შუქი. ისა, შუქი ამაშო, გადის, გადი, გადი ქამაშა, ჩაფელცაღო შენა. ხო, ნორდალ, ვოიცა, დიავარტო შუქი. ვარა დაბალი ნათება აქ ამას რა. ხო, ესე იგი, მესამეში ვიყავი გავთიშე. მეოთხე ჩავთე. ხო, კარგი. გიჟია, შობეძაღელი, გიჟია, სუფთა გიჟია რა. გადაბრეს ეს კაცი რა, რა ტიპია რა. მიდი დაისვენე, მიდი შემოსიყვარულო. დავალეთი ნახო რამე არ გამომეპაროს, ნახე. ამას შეხედე, просто ამას შეხედე რა. ბიჭო, გარეკე ხო? შეხედე რა. ის არის შემოსო. რას ვაპარაკობ გასულ შენ ხა. ესეც მართალია, გაიგე, იმიტომ რომ ადამიანი არა ხარ. შენ ვაი ზატარი. მაგიტომ იმიტომ რომ მე ხა შემი და სამომიცი. რანო, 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 რანო. ვაი, იმდენი თქვენი დედა ვატიე. აფერისტები რო იქნებიან, ეს ხაყი და მეტი არაფერი რა. შობელძაღლები გოგო ესენი. ვინა, ვინა? შობელძაღლები ესენი. ამა ნერვიულეს კაცო? ვინა? ჰე. სად არის ჩემი სიგარეტი ამა ნერვიულეს? გავიდა ერთი აივანზე მოუწიო. მოიცა რა გინდა აივანზე? მოუწიო სიგარეტი მოუწიო კაცო. კაცი მოსიცოცხლე გარეთ სიცივე იქნება ახ მოწიო. ჰე. როდიდან მაწევინე ფერთი სპალნაში? დღეიდან. დღეიდან? ჰა. ну карги მოწევ რა ზეს ფანჯარასთან მაიცმო აკეთ მოწი აკეთ არა ბოლი რო გავიდეს უბრალოდ ფანჯარასთან მაიცმო წევ რა ასანთი სადა ვინ ვინ არის გოგო ეს ვინ ჯადაბა ეს შოპეთა ხუჭე და ვინ არის ვინ ახლა ვინ მე ძა კატა? კატა? ეს კატა, კატა, ეს კატა? კატა შეხედე რა მხელა კატა? როგორი კატა? ეს როგორ არის კატა? კატა? ეხა ამ კატას რო მოვყიდე ხელს, ხო ფანჯრდა? ვინ შეიძლება? ვინ არის აგრესიული? ვინ არის კატა? დაიმიში ეს ნაკეთები. ვინ არის კატა? გეყოთები. ჩემი რა არის კატა? ვაი მე რა აგრესიული დამკატრა. გევედრები. ცხონებული ბაბუაჩემი მეუნებოდა, მოიცა რას მეუნებოდა. საყვარელთა როცა შემოგისწებს, ქმარი რა ქენიო? გახსოვს ფილმი. აბას გიბარე. საყვარელთა მიხები და ამ დროს ქმარი შემოგისწებს, ები არ იქ. იდა ფანჯი და ასე ვაკეთებდი მე. მართალი იყო. ვაიმე მე შობელძაღლი. აი ბაბუაჩემო, შენი დარიგება და. აი